ასე შეხვდა მაყურებელი ახალ ფილმს, რომლის პრემიერაც კავკასიურ სახლში გაიმართა. ხუდონჰესი, საქართველოს ბედისწერა, ფილმის რეჟისორის ნაირა გელაშვილის თქმით, მას ამ ფილმით ფართო საზოგადოებისთვის იმ საფრთხის მასშტაბების ჩვენებას უნდა, რასაც ხუდონჰესის აშენება სვანეთს მოუტანს. ფაქტიურად ჩვენ ვაჩვენეთ ამ ფილმით, რასაც იძლევა 25 წუთის შესაძლებლობას, რომ არ არსებობს ასპექტი, რომელშიც ეს პროექტი დანაშაულს არ წარმოადგენს. აი, ვერანაირ კრიტიკას ვერც ერთ ასპექტში ვერ უძლებს. გამოვლენ ეკონომისტები და გეტყვიან, რომ მას არავითარი სარგებლობა არ მოაქვს. ენერგეტიკოსები გეტყვიან, რომ პრობლემა არ წყდება და ძირითადად ექსპორტისთვის კეთდება ეს ენერგია და პირადი მოგებისთვის. ეკოლოგიაზე ხო ლაპარაკი აღარ არის, რომ ეს კატასტროფას მოიტანს და იქ ჩამოთვლილი იყო და ნანახი იყო მიწის ზვრები, ნაჩვენები იყო მიწის ზვრები მაღალ კაშხლებზე და მაღალ და დიდ წყლის რეზერვუარები, სადაც არის ხო რამდენმა გამოიწვია აღძრული მიწისძვრა, ხელოვნურ მიწისძვრას იწვევს ეს. ხო და რაღა დარჩა, რომელი ასპექტი დარჩა? ეთიკური თვალსაზრისით, ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით დანაშაულია, იმიტომ ძალით უპირებენ და უნდათ გადაასახლონ ეს სოფელი. ფილმის პრემიერას არასამთავრობო ორგანიზაციები, ენერგეტიკოსები, სტუდენტები და სვანეთის მცხოვრებლები ესწრებოდნენ. ჩვენების შემდეგ ფილმის განხილვა და მასში მოყვანილ პრობლემებზე მსჯელობა გაიმართა. 6 კანონი არის დარღვეული ორგანულ კანონმაქმნ ხედველობაში აი ამ შენებლობასთან დაკავშირებით. იგივე გასაკუთრება მათ არ ქონდათ უფლება საავტომობილო გზა საკუთრებაში ვინმესთვის გადაეცათ, ჰიდრორესურსი როგორც იაღისეული ვინმესთვის გადაეცათ, ის საკარმიდამო ნაკვეთები რომელიც იქაურებს ეკუთვნოდათ, ხო? არ ქონდათ ამის გაყიდვის და გასაკუთრების უფლება. ეს ყველაფერი დარღვეულია. ანუ ჩვენ წინა ხელისუფლებასთან მიმართებაში თქვენ იცით რომ ნუ სამართალი არ არსებობდა, მაგრამ ჩვენ სვამთ კითხვას, იგივე გრძელდება დღეს თუ არა? და თუ გრძელდება, მაშინ გამოდის რომ ჩვენი საზოგადოება არის ძალიან სუსტი. არანაირი საფუძველი თქვენ არ აქვს შეშის გზნობა კონდეთ რომ არსებობს რაღაც პროფესიული მოტივირებული, არგუმენტირებული და მეცნიერულად დასაბუთებული შეხედულებები, დასაბუთებები რომ ეს პროექტი გაამართლოს. კიდე გეუბნებით, არის ძალიან სერიოზული საფრთხები. ერთ-ერთ საფრთხეს ვიტყვით. კავკასიის მთები მაინც ახალი წარმონაქმნია მთების სისტემაში, როგორც გამოკლება უჩვენეს იქ სერიოზული ხრმულებია და ასეთი მასიური, გარდა იმისა რომ ეგ განადგურდება და რაღაც სხვა რაღაცები თავხლებია, სერიოზული საშიშროება რომ სად წავა ეს წყალი ამ წლების განმავლობაში, ის რომ მიკროკლიმატი შეიცვლება, ის რომ გავლენა ექნება, ეს თავისთავადი, მაგრამ არის უფრო ფუნდამენტალური ხასიათის ცვლილებები და მეწყრეანობის საშიშროება და მიწისძვრების შემთხვევაში რა შეიძლება მოხდეს, იოლი წარმოსადგენია. ამიტომ ამხელა რისკის შემცველი პროექტის რეალიზაცია უბრალოდ არ შეიძლება. მთელ საქართველოში მიწის კერძო საკუთრებად გადაცემა მოხდა და სვანეთის გარდა ეს პროცესი და აჭარის გარდა ყველგან განხორციელდა და მე ძალიან დასაბუთებული ეჭვი მაქვს იმისა, რომ სვანეთში არ განხორციელდა, სწორედ იმის გამო, რომ რამდენიმე ათეული წელია იგეგმება იქ ასეთი გიგანტური ჰესების, არამხოლოდ ხუდონჰესის, არამედ სხვა ჰესების მშენებლობაც. ამიტომ ბატონებო, მე როგორც იურისტ და ადვოკატს მჭირდება კლიენტები, ვისი სახელითაც ვიმოქმედებ და ეხლა თავს მივცემ უფლებას, შემოგთავაზოთ. ალბათ ყველა მიცის, რომ მუსასყიდლოდ და უანგაროდ ემსახურები ამ ქვეყანას და მის მოქალაქებს. შემოგთავაზოთ თქვენი თანხმობა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება ადგილობრივი პირების მონაწილეობა იმ პროცესებში, რომ ჩვენ დავიწყოთ ეს სამართლებრივი პროცესები. ნაირა გელაშვილის თქმით, ფილმს საქართველოს ყველა რაიონში უჩვენებენ, ხოლო უცხოელებისათვის ფილმი რამდენიმე ენაზე ითარგმნება. დისკების სახით გავრცელდება, რაც შეიძლება ყველგან რაიონებში და რეგიონებში. მოხდება ჯგუფი გაყვება ექსპერტების, რომლებიც ყველა კითხვაზე უპასუხებენ და ყველგან იქნება ნაჩვენები უშგულიდან დაწყებული მთელ სვანეთში და სხვაგან, ქართლში, კახეთში, ყველგან. რაც მთავარია, ეს უკვე თარგმნილია გერმანულად, ითარგმნება ინგლისურად და ეს გავა ევროპაში და უკვე ევროპაში მიიღებენ ამას ყველა ორგანიზაცია, რომელსაც ეხება. საღამოს დასასრულს კავკასიური სახლის მიერ გამოცხადებული კონკურსის გამარჯვებულების დააჯილდოვეს. კონკურსის თემა ხუდონჰესის მშენებლობის შედეგად წარმოქმნილ პრობლემებს შეეხებოდა.